მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და ეს არის ჩემი არხი ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. ვაგრძელებ დახურული სისტემის შექმნის შესახებ ვიდეოს გაკეთებას. წინა ვიდეო გადავიღე იმის შესახებ, თუ რა არის აუცილებელი, რომ მოამზადოთ დახურული სისტემა და თავად რას ნიშნავს დახურული სისტემა. დღეს მინდა თქვენთან ერთად განვახორციელო ორქიდეის ჩარგვის ოპერაცია დახურულ სისტემაში და ვეცდები პარალელურად თანაგიხსნათ რა და როგორ უნდა გავაკეთოთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემს რეაბილიტირებულ ორქიდეას მოეწონება დახურული სისტემა. მე მგონი უკვე დროა, რომ გადავიტანო ან ქერქში, ან დახურულ სისტემაში. დახურული სისტემა ვარჩი იმიტომ, რომ ჩემი ორქიდეა ასე თუ ისე ადაპტირებულია ნესტიან გარემოსთან და იმედი მაქვს, რომ მოეწონება. მინდა გითხრათ, რომ ყველა ორქიდეას როდი მოსწონს დახურული სისტემა. შეიძლება აღმოჩნდეს ისე, რომ ერთი და იგივე ჯიშის, ერთი და იგივე შეფერილობის და ფაქტიურად ერთი და იგივე ორქიდეას ერთ შეიძლება მოეწონოს დახურული სისტემა, მეორეს არა. ასე რომ ჩვენი ორქიდეები ძალიან ინდივიდუალისტები არიან, ამიტომ ერთიანი რეცეპტის გამოყენება ძალიან რთულია ხოლმე. მე ამ ვიდეოს წერ იმ იმედით, რომ ჩემს ორქიდეას დახურული სისტემა მოეწონება და თუ ესე მოხდა, მაშინ რა თქმა უნდა ორივე ვიდეოს დავდებ YouTube-ზე და გაგიზიარებ ჩემს გამოცდილებას. მანამდე დავიწყებ ორქიდეის გადარგვის პროცედურას. ეს არის ჩემი ორქიდეა. მასალა, კერამზიტი, ხავსი, ნახშირი, კენჭები, დეკორისათვის ქერქი და კაშპა. რამოდენიმე სიტყვით გავმეორდები, რატომ ავიღე ეს კაშპო. უბრალოდ ეს მაქვს, ეს ჭურჭელი ორქიდეისთვის სპეციალურად არის განკუთვნილი. გამჭვირვალე, რაც აუცილებელია პლასტმასის, არაშუშის, უბრალოდ მე ეს ხელთ ქონდა, ესეთი სტანდარტული ზომის და საკმაოდ მოსახერხებელი ფორმის. ფორმაზე გავმეორდები, ნებისმიერი შეიძლება ავიღოთ, უბრალოდ მორწყვისა შეიძლება რაღაც პრობლემები წარმოგვიშვას ფორმის გამო და საჭირო გახდეს დამატებითი დრენაჟის ჩადგმა, ესეთი შლანგის სახით. ეს რო არ მოხდეს, ამიტომ ჯობია რომ ავიღოთ ესეთი ზომის, ისეთი რომ ორქიდეისათვის იყოს არც დიდი, არც პატარა და რაც მთავარია, მოსახერხებელი იყოს მორწყვისას. ანუ ესე ხელს რო დავაფარებთ, გინდა ერთს, გინდა მეორეს, ოდესაც საჭირო გახდება გადმოღრა, ესე ძალიან მარტივად მოახერხოთ ქოთნის ამოტრიალება და თვითონ ჭურჭელი დაგვეხმარება წყლის გადმოღრაში. ეს პრაქტიკაზე თუ ვინმე იცის ეს რას ნიშნავს, ნებისმიერი ჭურჭელი შეგიძლიათ ნახოთ, ნახავთ აი ფორმისდან გამომდინარე რა სირთულეებს შეიძლება წავაწყდეთ ჭურჭლის დაცლისას. და ასევე ვთქვი, რომ ერთიანი რეკომენდაციები დიდად არ არსებობს, უბრალოდ არის ზოგადი ესეთი რჩევა, რომ თუ ორქიდეას ფესვები პატარა აქვს, კერამზიტი უნდა იყოს უფრო მაღალ დონეზე, თუ ორქიდეას ფესვები დიდი აქვს, მაშინ კერამზიტი უნდა იყოს უფრო დაბალ დონეზე. ეს იმიტომ რომ კერამზიტში როგორც წესი ხდება ხოლმე წყლის დაგროვება და ფესვები მიიწევენ წყლისკენ, ანუ თუ შორს იქნება კერამზიტი, ძალიან ბევრი ზრდა და ტანჯვა დასჭირდება ფესვებს. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ დეკორისათვის კენჭები. მე უბრალოდ რამდენიმე სავიღებ მუქს, ისე ლამაზი რო იყოს. ახლა კამერაზე ბზინავს და არ ჩანს, რაში შეიძლება გამოიხატებოდეს ეს სილამაზე. ბევრი არ გვინდა. კერამზიტი იგროვებს ტენს. ბევრს არა, მაგრამ საკმარის იმისათვის, რომ მე ორქიდეამ დაიწყოს იქიდან ყება. ეს სულ რამდენიმე ცალი კენჭი ჩავაგდე და ახლა დაიწყებ კერამზიტის ჩაყრას. აქვს დიდი ფილოსოფია. შეგება კერამზიტს ყრი, ისე რომ აი ეს პორცი დაიფარეს. საკმარის იქნება, მე მგონი, ჩემი ორქიდეისათვის და აი ამ ნაწილში დაგროვდება. კერამზიტი ჩაყრილია, ქოთანი დადეკორირებული, ასე რომ ვთქვათ, გალამაზებული. და შემდეგი არის ხავსი სფაგნუმი. წინა ვიდეოში ვთქვი, რომ ეს ყველაფერი გავრეცხე და გარეცხვის დროს გამოჩნდება ხოლმე ძალიან ბევრი ნაკლი. ხავსი რო გაშრი, ცოტა გაწუვა უნდა, ანუ გარეცხვის შემდეგ უნდა გაიწუროს და კარგად გადაირჩეს, იმიტომ რომ შეიძლება აღმოჩნდეს, რომ რაღაც ელემენტები არის უკვე გაფუჭებული. თუ ხავსი იქნება ცოცხალი, ძალიან კარგი, იმიტომ რომ
განაგრძობს ზრდას და საკვებინ და ტენის საკვებინ ნივთიერების და ტენის მიწოდებას ორქიდეისათვის. ჩემ შემთხვევაში ხავსი ცოცხალი არ აღმოჩნდა, თუმცა ძალიან კარგად იკავებს ტენს. აქედანაც ამოვარჩევ მეტნაკლებად ჯამრთელ და მთელ ნაწილებს, მხოლოდ ღეროები არ მჭირდება. ეს არის უკვე გამშრალი, რა თქმა უნდა, სინესტე შიგნით აქვს, აი ხელი გრძნობს თითები, მაგრამ საკმარისია. და აი ამ გადარჩეულ კარგ, ესე რომ ვთქვათ, ნაწილებს ჩავდებთ ქოთანში. ოღონდ სასურველია, რომ იყოს კიდისაკენ ახლოს. აი ეს, ბევრი არ გვინდა. თხელ ფენად მოათავსებთ სპარტებს. შუაში ვტოვებთ სივრცეს, რომ როდესაც ხავსი შეიგროვებს ტენს, ტენი იყოს განაწილებული კიდეებისაკენ. შემდეგი აუცილებელი კომპონენტი არის ნახშირი. ნახშირი აქ ორცალი ნატეხი დავდოთ, ჯერჯერობით საკმარისია. გავალამაზოთ ჩვენი ქოთანი. შეგვიძლია ეს ხავსი რაღაცნაირად ესეთ მოვათავსოთ, ფიგურები გავაკეთებინოთ, ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. რა და როგორ მოგვეწონება. აი ასე გამოიყურება შიგნიდან ჩვენი კაშპო, ანუ ჩაყრილია კერამზიტი და ჩავაფინე ხავსი სფაგნუმი. ვიმეორებ, ეს არის ხავსი სფაგნუმი და არა ჩვეულებრივი ტყის ხავსი. როგორც ხედავთ, უმეტეს შემთხვევაში არის კიდეებისკენ მოქცეული, ხოლო შუაში ვცდილობთ, რომ ნაკლებად მოხვდეს. შემდეგი არის უკვე ხის ქერქი. ეს არის ფიჭვის ქერქი, მსხვილი ფრაქცია არ არის გამოხარშული. როდესაც სწავლობდი, რას ნიშნავს დახურული სისტემა, იყო რეკომენდაციები, რომ შუაში, აი აქ შუაში, სადაც ძირითადი სავენტილაციო წყარო უნდა იყოს ყავრისათვის, ჩაგვედო არა გამოხარშული, ხოლო დანარჩენ კიდეებზე გამოხარშული. მე ამდექი მთლიანად გამოუხარშავი ქერქი მინდა გამოვიყენო. ეს არის ჩემს მიერ დამუშავებული ქერქი. ამის შესახებ ვიდეო არსებობს, შეგიძლიათ ნახოთ. ასევე ნახავთ ლინკს ზედა მარჯვენა კუთხეში, ძახლის ნიშანი გამოჩნდება. ეხლა მე ვყრი ქერქს, ვარჩევ მსხვილ ფრაქციას. აქ არ არის ფაქტურაცული ფრაქცია, ნუ რამდენიმე ნაფოტია, მაგრამ მაინც ვცდილობ, რომ ავიღო მსხვილი ფრაქცია და მეგობრებო, ვიცოდეთ, რომ ზოგადად ორქიდეებისათვის ძალიან კარგია მსხვილი ფრაქციის გამოყენება, რომ კარგი იყოს აერაცია. ყრი პარალელურად, ეს რაღაცნაირად შემიძლია გავაკეთო ისე, რომ დავადეკორო, ლამაზი რო იყოს გვერდიდან, რატომაც არა. მერე გავასწორებ და შიგა და შიგ ჩავამატებ აქაც პატარა ნახშირის ნაგლეჯებს. ნახშირი ვიცით, ეს არის სადენზინფექციო, ასევე კვების და ასევე წყლის დამარბილებელი საშუალება. ეხლა მე შევეცდები ჩავალაგო ხის ქერქები ისე, რომ დარჩეს მხოლოდ ადგილი ორქიდეის გადატანისათვის და შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს იქნება ჩემი ორქიდეის გადატანა. აი ესეც ჩემი რეაბილიტირებული ორქიდეა, ორქიდეა ბაია. ამ ორქიდეის შესახებ რამოდენიმე ვიდეო არსებობს ჩემ არხზე, შეგიძლიათ ნახოთ, ასევე გამოჩნდება ლინკები, თუ როგორ მოახერხა ამ ორქიდეამ ჩემი მოჯადოვება და აგერ გადარჩა კიდეც. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ორქიდეის ჩარგვა და მინდა გითხრათ, რომ არ ვიცი, ცოტა არ იყოს და ნერვიულობ, იმიტომ რომ ძალიან მინდა, რომ ჩემს ორქიდეას ეს გარემო მოეწონოს. ეხლა ცოტა მიჭირს ერთი ხელით მუშაობა, მე მომიწევს ცოტა ხანს გავთიშო კამერა, ჩავრგა, ვგავ როგორც გითხარით მსხვილ ფრაქციაში, ოღონდ არ ვტკეპნი, რომ იყოს სავენტილაციო სივრცეები და რომ ორქიდეას ფესვებმა შესლონ თავისუფლად სუნთქვა. აი თითქმის ჩავრგე ჩემი ორქიდეა. მართლა ვღელავ, არ ვიცი, თითქოს პირველ კლასში გავუშვი და მოუკიდებლად ჩემი გოგო. მეგობრებო,
ყვავილი უნდა იყოს ძალიან მყარად, იმიტომ რომ ის ნაზი ფესვები, რომელიც ჯერ კიდევ არ არის მომაგრებული, არ მოემტრას. თუ აუცილებელი გახდა ეგ სამაგრების გაკეთება, რა თქმა უნდა, არ უნდა მოგვერიდოს და გავაკეთოთ. ანუ არ ვტკებნით ქერქს, თავისუფლად ვალაგებთ ყველა მხრიდან და ეს შეხებაზე ცოტა სქანაობს, აუცილებლად ვეცდები ისე დავალაგო ქერქები, რომ ორქიდეა იდგეს მყარად. და კიდევ, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. ყელი. დახურულ სისტემაში ჯობია, რომ ორქიდეას უჩანდეს ყელი, რადგან ამ შემთხვევაში ეს არის ყველაზე სუსტი და მოწყვლადი ადგილი და ალბათ პირველი ყელი დაიწყებს ლპობას, ალბათ არა, პირველი ყელი დაიწყებს ლპობას, თუ რაღაც არასწორად გავაკეთეთ. აი ასე. როგორც ხედავთ, ოდნავ უჩანს ფესვები, ოდნავ. მე მგონი ქერქი საკმარისია. აი როგორც თქვი, როდესაც დავიწყებთ ორქიდეის მორწყვას, ეს ერთი ხელი ცოტა რთული გასაკეთებელი იქნება, მე მომწეს ორი ხელი თქოთნის აღება, აი ესე დაფიქსირება ქერქის და გადმოყირავება იმისათვის, რომ გადმოიყაროს წყალი. ეხლა დარჩა ბოლო აკორდი, ეს არის ფაგნუმის მიმოფენა. არ არის აუცილებელი ბევრი, აკაც როგორც თქვი, უფრო კიდეებისკენ, სანამ ყვავილი მოძლიერდება, რომ შემთხვევით ზედმეტი ტენი არ მოგვივიდეს. აი ეს. ერთხელ. და ცოტას ის ხავსაც დავამატებ. ესეც აი ასე დავასრულე ჩემი ორქიდეის გადატანა დახრულ სისტემაში. ასე რომ გავუშვით დამოუკიდებელ ცხოვრების პირველ გზაზე. საკმაოდ ლამაზი გამოვიდა, კამერა რამდენად აღიქოს, არ ვიცი. ანუ ბოლო იყო ის, რომ დავაფარე სფაგნუმი, ოღონდ უნდა ვეცადოთ, რომ ყელთან არ იყოს ახლოს, ამას გამოვწევ. ტყის ხალსიც მიმოვაფინე ცოტა სილამაზისათვის. იმედი მაქვს, რომ არ გაფუჭდება, თუ დაიწყო გაფუჭება, რა თქმა უნდა, მოვაცლი. აი ასეთი სიტუაცია გვაქვს, ჩემო მეგობრებო, და მე მინდა გითხრათ, თუ თქვენთვის ეს საინტერესო აღმოჩნდა, გამოიწერეთ ჩემი არხი ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ, ამ ვიდეოს ქვეშაც თქვენ შეგიძლიათ ნახოს სიტყვა subscribe და აჭერთ. მხოლოდ ერთხელ ჩემ არხზე ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ არის დაჭერა საჭირო, შემდეგ უკვე აღარ. ეს იმას ნიშნავს, რომ მთლიანად არხი გამოწერილია და თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ინფორმაცია ვიდეოების შესახებ. ეს ლამაზი გამოვიდა, 1-2 ნიჟარაც გამოერია. მე მგონი დავასრულე, ნახოთ რა გამომივა. მორწყვა ამ ორქიდეას არ უნდა, უბრალოდ აი სფაგნუმზე ძენი ცოტა წყალს მივალასხურებ. ალბათ მოვრწყავ 3 დღის შემდეგ და შემდეგ უკვე თუ როგორ ირწყება ორქიდეა დახრულ სისტემაში, ამის შესახებ ცალკე გადავიღებ ვიდეოს, იმიტომ რომ მინდა თან გაჩვენო თუ როგორ უნდა გავაკეთოთ. როგორც ხედავთ, ეგ პატარა ფესვები უჩანს, არის მყარად დამაგრებული, არ უნდა ქანაობდეს, იმიტომ რომ არის საფრთხე, რომ ფესვები გაუტყდეს. როგორც ვთქვი, ყელი უნდა იყოს, ესე რომ ვთქვათ, მოშიშვლებული. აი ესე დავასრულე, ჩემ მეგობრებო. თუ თქვენთვის საინტერესო აღმოჩნდა, დამილაიქეთ, გამოიწერეთ არხი და თუ უკვე გამოწერილი გაქვთ, აღარ იქნება აუცილებელი, და გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება დახრულ სისტემასთან დაკავშირებით. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა მე ჩემ გოგოს გადავიტან თავის ადგილზე. ეს არის ყველაზე ესეთი ნეიტრალური ადგილი, სადაც ნაკლებად, აი აქ დავდგავ ზემოთ, ნაკლებად შევეხები. დახურულ სისტემას განსხვავებული მოვლა სჭირდება ქერქისაგან. როდესაც დავწმუნდები, რომ ყველაფერი რიგზეა, გადმოვიდან წინა პლანზე. ეხლა მირჩენია, რომ ჩემი ყვავილი იყოს მყარად, რომ ცივინიავიც კი არ გაეკაროს, არ გადახურდეს. აი როგორც ხედავთ, ამ ნაწილზე არის კერამზიტი, შემდეგ არის ხავსი, ქერქი და ისევ ხავსი, ოღონდ ტყის ხავსი დეკორისათვის. იმედი მაქვს, რომ არ გაფუჭდება, ტყის ხავსს აქვს იმისი რისკი, რომ მალე გაფუჭდეს.
Ну, ესე რა თქვა ექსპერიმენტი. ასე რომ აქ მინდა დავასრულო. დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემს გოგოს მოეწონება ეს სისტემა. შემდეგ ბევრ ფოთოლს გამოიღებს და ამ სტაფილოსფერის ფონზე საკმაოდ ლამაზი გამოდის. ახლა უბრალოდ კამერის განათება აპრიალებს და ესე არ არის. არ გამომივა. სხვანაირად რო გადავიღო და შეხედეთ როგორ მდგომარეობაშია ჩემი გოგო. აქ მინდა დავასრულო დახურული სისტემის შესახებ ვიდეოს გადაღება, ანუ დახურული სისტემის შექმნის შესახებ ვიდეოს გადაღება. შემდეგ რამოდენიმე ვიდეოს ჩავწერ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოერწყას ორქიდეა დახურულ სისტემაში. ჯერჯერობით ეს არის გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება, იმიტომ რომ ვიცი რომ დახურული სისტემის შესახებ არაერთგვაროვანი გამოცდილებები არსებობს, რაღაც არ მომწონს გავასწორებ. აი ასე რომ ფოთლები არ შეეხო სტელაშს. აი სულ ეს არის. აი ესეთია. Ну, ламас გამოვიდა. სხვადასხვა კენჭებით. ხო, სხვადასხვა გამოცდილება არსებობს დახურული სისტემის შესახებ. გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება, რადგან ეს არის ჩემი, ვაღიარებ ჩემი პირველი მცდელობა და თუ გავიდა YouTube-ზე, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მცდელობა წარმატებით დაგვირგვინდა. როგორ გითხრათ, პირველი ნაბიჯები გადავადგმეინა ჩემს გოგონას და ღელო. ასე რომ, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება. გამოიწერეთ ჩემი არხი, სიტყვა subscribe არ დაგავიწყდეთ. მხოლოდ ერთხელ არის საჭირო მასზე დაჭერა. ეს იმას ნიშნავს, რომ მომავალშიც გამოწერილი გეკნება ჩემი არხი. გაუზიაროთ ერთმანეთს, როგორც ვამბობ გამოცდილება და ასე სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.